ასეც როგორც ვთქვით, ეს არის სპარსეთისა და რომის, შემდეგში ბიზანტიის საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთ უმთავრეს ამოცანას კავკასიაში გაბატონება წარმოადგენს, რამაც ამ სახელმწიფოთა ხანგრძლივი დაპირისპირებაც გამოიწვია ერთმანეთს შორის. აი ახლა ნახოთ ჩვენ უბრალოდ რუკა. აი რამდენად ხარისხიანი ეს რუკა და როგორ ჩანს, მე პირადად უყურებ და შემიძლია მაინც აღწერო. გაყოფის შემდეგ ეს არის დასავლეთ რომის იმპერიის არასრულად, მაგრამ მაინც ნაწილი. ეს არის უკვე ბიზანტიის იმპერია და თქვენ ხედავთ, რომ ის საკმაოდ დიდ ტერიტორიებს, ძველ ტერიტორიებს მოიცავს. ეს არის აღმოსავლეთ ევროპა, ბალკანეთი, მთელი წინა აზია, აგრეთვე აი ეს ტერიტორიები ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთ სანაპირო, სირია, კაბადოკია, ებრაული სამყარო, ეგვიპტე და ჩრდილოეთ აფრიკის აი ეს ნაწილი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვხედავთ კავკასიასაც, არც უფრო სწორად რამდენად ხედავთ, მაგრამ მაინც ალბათ წარმოდგენა გვაქვს, რომ შავი ზღვის პირას არის და კასპიის ზღვის პირას ზოლში კავკასიას წარმოვიდგენთ და აი ეს უკვე ძალიან დიდი სახელმწიფო, რომელიც არაფრით არ ჩამოუვარდება თუ არ აღემატება ყოველ შემთხვევაში ბიზანტიის იმპერიას, არის სწორედ სასანიანთა ხელმძღვანელობით, დინასტიით სათავეში შექმნილი სპარსეთის სამეფო. ორივე იმპერია ერთმანეთის მეტოქია, არც ერთ მათგანს არ აქვს საბოლოო ჯამში იმის ძალა, რომ გადამწყვეტი უპირატესობა ერთმანეთზე მოიპოვოს. მათი ბრძოლები მუდმივია ორივეს არსებობის შემპირობებში, უბრალოდ მანძილზე, და ერთ-ერთი ძირითადი ფრონტი, რა თქმა უნდა, ეს გადის სხვა ტერიტორიებზეც, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი ფრონტი გადის კავკასიაშიც. კავკასიაზე ბატონობა თუ არა მთლად გადამწყვეტ, მაგრამ მნიშვნელოვან უპირატესობას ამ მეტოქეთაგან რომელიმეს აუცილებლად მისცემს. ერთ აი მაგათ მესამე საუკუნის მიწურულს, როცა ჯერ კიდევ არ არსებობს ბიზანტიის იმპერია, როდესაც აი მთელი ეს ტერიტორია სპარსეთამდე ერთი სახელმწიფოს, რომის იმპერიის მიწა-წყალია, რომის იმპერია, მორიგი ომი სპარსეთსა და რომ შორის დაიწყება, ამ ომში გამარჯვებას რომი მიაღწევს და 298 წელს დაიდება ცნობილი ზავი, ნისიბინის ზავის სახელი ცნობილი, რომლის მიხედვითაც აღმოსავლეთ ამიერკავკასია რომის გავლენის სფეროდ ცხადდება. ანუ ქართლი, ეგრისი რომაული მართველობის, რომაული პოლიტიკის გავლენის ქვეში არის და მათ შორის ეს ეხება სომხეთსაც. თუმცა ეს ერთი ფრაგმენტია, ერთი ეპიზოდია ამ ორი იმპერიის დაპირისპირებაში. ზავი დაირღვა 328 წელს, როდესაც ირანის შაჰმა შაბურ მეორემ რომის წინააღმდეგ ომი განაახლა და ომი ორ ფრონტზე წარმოებდა ხანმოკლე შესვენებით. ის 25 წელს გაგრძელდება, ერთი დიდი ფრონტი შუამდინარეთია, მეორე ფრონტი უკვე კავკასია, ორივე ძალზედ მნიშვნელოვანი მეტოქე სახელმწიფოებისათვის. თუმცა ამ ორი სახელმწიფოს შორის ბრძოლაში ვინ გაიქნება გამარჯვებული, დიდი მნიშვნელობა აქვს ადგილობრივი ხალხების პოზიციას. ერთი რამეს მინდა დაგაკვიროთ, სხვა ფრონტზე მიმდინარეობს ომი უშუალოდ ორი იმპერიის ტერიტორიებს შორის. მართალია ორივე ეს ტერიტორია ან ერთის ან მეორესგან დაპყრობილია, მაგრამ მაინც პირდაპირი საზღვარია, ხო? რომაული ჯარები უტევენ სპარსულს ან პირიქით. რაც შეეხება კავკასიაში ფრონტს, ამ შემთხვევაში კავკასია პირდაპირ არც რომის იმპერიის შემადგენლობაში შედის, ყოველ შემთხვევაში სომხეთი, ქართლი, ალბანეთი და არც სპარსეთის შემადგენლობაში. ესენი შეიძლება რომელიმე მათგანის გავლენის ქვეშ არიან მოქცეული, მაგრამ მაინც ცალკე სახელმწიფოებია. ამიტომ ამ სახელმწიფოთა პოზიციას ეკისრება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადამწყვეტი როლი გამარჯვებულის გამოსავლენად ან საბოლოო ჯამში რაღაც შედეგის, კონკრეტული შედეგის დადგომისათვის. ვერ ვიტყვით, რომ ერთიანი პოზიცია არსებობს.
ჩვენ მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ალბანეთი შესაძლებელია იმის გამო, რომ მას აქ უფრო მეტად ცელდებოდა ირანული გავლენა, აქ იდგა კიდეც ირანის ჯარები, ალბანეთი სპარსეთის მხარეს არის, სომხეთი რომაულ პოზიციას უფრო გამოხატავს და ყოველ შემთხვევაში იმ წყაროების, იმ ცნობების მიხედვით, რაც ჩვენ გვაქვს, ქართლი ერთგვარ ნეიტრალიტეტს ინარჩუნებს, როგორც ჩანს ქართლის ტერიტორიაზე უშუალოდ არ წარმოებდა ეს ბრძოლები. საბოლოო ჯამში ომი სპარსეთის გამარჯვებით დასრულდა, 363 წელს დაიდო მორიგი ხელშეკრულება, ამჯერად 30 წლიანი, და ეს ამ ხელშეკრულების, ამ ზავის პირობები რომისთვის საკმაოდ მძიმე აღმოჩნდა. ჩვენ არ გვაქვს ისტორიკოს ლაშა ჯანაშიას ასე ვთქვათ ციტატი მოყვანილი, რომელშიც თქვენ მერე წაიკითხავთ, შეიძლება შეგიძლია წაიკითხოთ, როცა გადმოგიგზავნით, ვთქვათ ამ მასალას წაიკითხავთ, თუ რა დათმო, ანუ დათმო მან სომხეთი, რომს აეკრძალა სომხეთის საშინაო საქმეებში ჩარევა, ანუ რეალურად აეკრძალა სომხების დახმარება, როდესაც ისინი წინააღმდეგობას გაუწევდნენ ირანულ მართველობას და ირანი აპირებდა ესარგებლა ამ ზავით, და ეს 30 წელი გამოიყენებინა ეფექტურად იმისთვის, რომ სომხეთში პირდაპირი ირანული, ანუ საკუთარი მართველობა დაემყარებინა. ამ ზავის შესახებ ცრავად, ხო, თვითონ არა, სხვა თემაზე გადავედით ახლა ჩვენ, ას გაქრისტიანება, რა თქმა უნდა, ჩვენი ლექციის ერთ-ერთი თემაა. თვითონ ქართლის მდგომარეობას, რაც შეეხება ამ ზავის მიხედვით, ამან ქართლზეც იმოქმედა ბუნებრივია, ყოველ შემთხვევაში რომი იძულებული არის, რომ ერთი მხრივ უფრო მეტად სცეს პატივი ქართლის დამოუკიდებლობას, მისგან რომ ქართლიც არ გახდეს რომის წინააღმდეგ ამხედრებულ მებრძოლ ძალად, მეორე მხრივ გარკვეულწილად ხელი შეუწყოს ქართლის გაძლიერებას იმისთვის რომ აქ იოლად ფეხი არ მოიკიდოს ირანულმა მართველობამ. ნუ პრინციპში მაინც ეს დაპირისპირება რომაულ სპარსული ქართლზეც ვრცელდება, და როგორც ჩანს აი ამ ზავის პირობებით, რომის დამარცხებით ისარგებლა ირანმა, ქართლის მეფე, რომის მოკავშირე საურმაგი მან ტახტიდან ჩამოაგდო და მცხეთის მეფედ, უბრალოდ ქართლის მეფედ, მისი მოკავშირე, ქართლის სამეფო მის მოკავშირე ასფარუს გადასცა. ასე რომ ასფარუგის ქართლში გამეფებით ხდება ირანული არა პირდაპირი მართველობის დამყარება, მაგრამ მაინც ირანული გავლენის ქვეშ მოქცევა ქართლისა, ვინაიდან ასფარუგი ერთგულია ირანისა, ამიტომაც დააყენეს ის მეფედ, მეორე კარგად გრძნობს, რომ მისი მეფობა ირანულ ძალაზეა დამყარებული, ამიტომ ეს ადამიანი, რა თქმა უნდა, ქართლს, ირანს უფრო დაუმორჩილებს, იმიტომ რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება. მაგრამ როგორც ჩანს, ეს მდგომარეობა დიდხანს არ გაგრძელებულა. მე გითხარით, რომ სომხეთის დაკარგვის შემდეგ მით უმეტეს ძვირფასი ხდება ქართლზე გავლენის შენარჩუნება რომისათვის, და საბოლოო ჯამში რომიც იწყებს საურმაგის უფლებების ასადგენად ქართლში ბრძოლას, საბოლოო ჯამში უშუალოდ ქართლთან დაკავშირებით ახალი შეთანხმება დგება რომსა და სპარსეთს შორის, და ამ ახალი შეთანხმებით ქართლი ორ ნაწილად გაიყოფა, ანუ სამხრეთ ნაწილად, რომელიც ირანული გავლენის ქვეშ არის, ირანის გავლენის ქვეშ არის, და ჩრდილოეთ ნაწილად, ნუ ხო მთლად ჩრდილოეთიც არ გამოდის, მისი ზოგიერთი პროვინციას თუ გავითვალისწინებთ, მაგრამ მაინც ჩრდილოეთ ნაწილად, ცენტრალურ ნაწილად, რომელიც რომის გავლენის ქვეშ არის, ანუ რომისთვის სასურველი კანდიდატი მეფობს ამ ტერიტორიაზე. ეს ვითარება, რა თქმა უნდა, ვერაფრით ვერ ჩაითვლება ქართლისთვის განსაკუთრებულ წარმატებად. ორი სახელმწიფო, ორი იმპერია თავისი გავლენის სფეროებად ყოფს ერთიან ქართლის სამეფოს.
მეორეს ეს არის ერთი საკითხი, რომელიცაც მე მინდოდა რომ შევხებოდი, ანუ ქართლის სამეფოს მდგომარეობა მესამე მეოთხე საუკუნეებში, უფრო მესამე საუკუნეში. რაც შეეხება მეოთხე საუკუნეს, მეოთხე საუკუნეც ამავე პრობლემებით გრძელდება, ანუ კვლავ ბრძოლები ორ სახელმწიფოს, ორ იმპერიას შორის, ოღონდ უკვე ეს გავლენისათვის, ოღონდ ეს ბრძოლები უკვე გადაეჯაჭვება ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, ეს არის რელიგიური საკითხი. ჩვენ ქვემოთ გვექნება საშუალება ვისაუბროთ სასანიანთა რელიგიურ პოლიტიკაზე. აქ კი წინასწარ ერთი წინადადებით იმას ვიტყვი, რომ მათი სურვილი იყო გაბატონებულიყვნენ პოლიტიკურად ქართლში, სომხეთში, ალბანეთში და ამ პოლიტიკური ბატონობის მყარს საფუძვლად გაეხადათ აქ მცხოვრები ხალხების მაზდიანობა, გამაზდიანება, ანუ სპარსული რელიგიის გავრცელება კავკასიაში. რა თქმა უნდა, რელიგია ამ შემთხვევაში მარტო რელიგია არ არის, ის პოლიტიკურ დიდ ფუნქციას დანიშნულებას ასრულებს მაზდიანი ხალხისთვის, არამაზდიანური და მით უმეტეს ჩვენ ახლა საუბარი გვექნება ქრისტიანული სამყარო, რომაული, ბიზანტიური წარმოადგენს შეუსაბამოს მტრულ სამყაროს. მაზდიანობა, პოლიტიკური მართველობა არასტაბილურია. პოლიტიკური მართველობა შენი და გავლენა შენი ჯარების გამარჯვებაზე, წარმატებაზეა დამოკიდებული და არა იმაზე, რომ იმ ხალხს სურს შენი გავლენის ქვეშ იყვნენ. სურთ იყვნენ ორად გაყოფილი ქართლის, ვთქვათ, სამეფოს მქონენი, ან სომხეთისა, რომლებიც პირდაპირ ირანული მართველობის ქვეშ არის. როგორც კი ეს ფაქტორი ძალისა დასუსტდება, ვითარება პოლიტიკური შეიცვლება, რა თქმა უნდა, ალბანელებიც, სომხებიც და ქართველებიც ამ მდგომარეობიდან გამოსავლის ძიებას დაიწყებენ. ამიტომ პოლიტიკური მართველობა, პოლიტიკური გავლენა შეიძლება იყოს დროებითი, თუ მას მყარი საფუძველი არ ექნება და ეს არის პირველში რელიგიური კავშირი, რომელსაც რელიგიასთან ერთად კულტურული შეკავშირებაც ამ სამყაროსთან, კავკასიური და სპარსულისა მოყვება. იგივე მნიშვნელობა ჩვენ შეგვიძლია რელიგიისა დავინახოთ კავკასია რომთან ურთიერთობის თვალსაზრისითაც. მეოთხე საუკუნისთვის უკვე რომის იმპერია რეალურად ხდება დასაწყისისთვის ქრისტიანული, როდესაც რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ხდება ახალი რელიგიის გავრცელების და გამტკიცების თვალსაზრისით.